ნამდვილად მშვიდობის. როგორ ხართ? რა ფერ ხართ? გუშინ გამოდის ასე რომ მე მოგი არ მქონია, ხო? ანუ კი გადავიღე ვიდეო გოგოებთან ერთად და ეს რა არის ესა? მაგრამ ის არ მქონია ვლოგი. იცი როგორი ამიდია? ქალია და ცხელა. 112-დან მოვიდა ის და გაფრთხილება რომ თხილად იყო ფინთი ამიდი უნდა იყოს. ნინოს მისამაგრით ვიკეთებ მემას. მეშლებ. კარგად ვერ ვიჭერ. აი ესე ვიზა მაინც, იმიტომ რომ დღეს რაღაც უკაცები უნდა დავამატო, გავამზადო, რადგან დღეს გვაქვს იუბილის სხდომა, ეგრეთ წოდებული. გუშ ხომ არ ქვის დღე იყო და არაფერი გაგვიკეთებია. მე ფაქტიურად დღეს გვაქვს იუბილე. პირველ რიგში მადლობა მოლოცვებისთვის, ძალიან ბევრი მოლოცვა მივიღე მესენჯერში ცალკე, ფეისბუქზე, პოსტები ცალკე და რა ქვია დამავიწყე YouTube-ში კიდე ცალკე. მადლობა დიდი ყველას. ხო, ჯერ დავიწყოთ თემატურად. ეხლა ფიქრობდი ჯერ ვის მიულოცო მე. და გადავწყვიტე, რომ ჯერ მიულოცო ბავშვებს დღევანდელ დღე. და ყველა პატარებო თქვენი ბავშვობა გაგეტარებინათ უდარდელად და ბედნიერად და არ გენერვიულოთ არაფერზე. პატარათიც კი. გოგო, ზამაქციე. თქვენი ბავშვობის პერიოდი ყოფილიყოს ფერადი. ფერადი. იმიტომ რომ ცხოვებას მაინც ახლავს რამე ნუმეები, რადგან მოგიწევთ მე ნერვიულობა და უბრალოდ ვერსად ვერ გაიქცევით მაგას. მაგრამ ის ბავშვობის წლები თქვენთვის ყოფილიყოს ყოველთვის სანატრელი, ყოველთვის მოსაგონარი და ბედნიერების ემოციებით აღსავსე ყოფილიყოს, როდესაც აი დიდები გაიგდებით ამ პერიოდს მოიგონებთ. იმიტომ რომ იცოდეთ, რომ ეს პერიოდი იყო თქვენთვის უდარდელი და რაღაცნაირად ფერად. ეხლა მეორე რიგში მიულოცავ ყველა ნინოს დღევანდელ დღეს. ჩემი ნინოს თავადობით. აგუბაჭოს. ეს ნინოობა. პირველ რიგში გილოცავთ ყველა ნინოს, ძალიან ბევრი ნინო მყავს მიმაყურებელი. გილოცავთ. და მე უკვე რიგში ყველანი ხართ. მინდა ნინო ფარავდეს ყველას. ჭუჭელი მაქ იფ და გაზი მაქ ოფ. გუშინ ავაგად მოგივიდა და ხელიც არ დამიდია, მარტო გაზის არ დავადე ხელი, იმიტომ რომ დღეს უნდა ქათამი მოხარშო, კურთხელი შევწვა, რაღაცები გავაკეთე კიდე ისე რომ ამტანიანობა მოუწევ. წავედით მაღალ დავსდეთ, ფიქრობ რომ ისა მზე არ არის ისეთი მწველი. აი მე რომ ამბობ ჩამოფარება მინდა მეთქი. გუშინ ავიდა ერთი სულიერი ასახელი და გვარს არ დავასახელებ. ათახლებული რო დადის ხოლმე და იქ უარ ესა თაზაღალდამზე ზემრო დააჭირა. აი მაღლა პლუშად გაზი ჩამოფარება ხომ მინდა რომ ზემა შეგაწუხოს, აი დილის პერიოდში მაგალითად რა და ზუსტად იმ პერიოდში წამოდი გარეთ. გადიაბა, გადი. ჩქარა, ხორცები აქ გამოღებული და შესთან.
დიდი. დიდი გოგო. აი, არა გცხელა ხალხ, ნუ ეგეთი ამინდია და გორ მიყვარს. ავიდეთ მაღლა თუ აქ დავსხდეთ. რა გავიგე. ზე გამოვიდა. გუშინი მოვიდა ბიძინა და დარჩა. ხო და ეს ძალიან მომიწონა. პროფესიონალური თვალი ძვირფასად გაკეთებულია. არასწუია თავარია. და ესე ცოდა. წყალი მოვიდა. არაფერი არ მოყვება, მაგრამ ოდნავ აი ოდნავ სხვა ფერია. თეთრი როარ არის აი ეს სიტუაცია. ხო და. ნუ ფესვები არ გამოიჩენა. ამაზე უნდა ვიკეთოთ. გაიწე ცოტა. ამისვია. ეს სოფო დამისვი და იმას ერთხელ ხალათი. აუ გუშინ კაი ამინდი იყო იმ ხრივ რომ აი აქ ვიყავი სულ მთელი სანამ წავდნენ და აღლობით 12 საათზე გავაცილე. ბუმღერე ნანაი ნანაი დანა და მე მიხვდა სოფო რომ უნდა წასულიყო. ფატიზე ვერ გამოფიქეთ რაღაცებს პედაგოგი ქალია ეს დასტოინი ქალია და აი მე გაკარგია. ხო. აბა გარეთ გამოდი ხარ მომიყვანო მან. ფისო. გაგჩოტკა ვიცოდე. ისევ შევიდა ორი წამი. ეხა მოვიდე მან. გამერო გამოდი გარეთ. ხარ. ხარ. მე რო წარა ვარ შენ რა გიდა მან? ესე იგი. შენ რა გიდა გოგო მან? მოდი ჩემს. მოდი აქ ჩემთან მოყვარ. მოდი. ლაშაბოდა გარეთ ხوار გავშალოთ და სავარაუდოდ აქ არ გავოვა. ესეთი არციო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნატოც უნდა მოვიდეს და ტიტე უნდა მოიყვანო ძ პატალა ტიტე მთელა ტიტე. так шестцвидеба. Так. Сакей фото. Катис каканила согура канавица. Кари. Дай чаджек. Гого. Чемс твалс твалса да хелшуа изрдеба эс гвимра да ძალიან მომწონს. ისა სხვათა შორის მამიდა სხვანაირი გვიმრა აქვს. ანუ ამის სახეობა ბევრი ყოფილა. ეს იმენ დაწვანა ხეთქოთლებ. აი ამას ხო აქვს რაღაცა აცაბაცა რო აქვს რაღაცნაირად და მამიდას აქვს სვერცომაზი აქვს ისინი ფოთლები. და აი ესეთი არის უფრო. ნუ იმასაც გაბოვარ. ანთაში მინდა რომ ეს დავკიდო. ჯერ არ არის ისეთი იმე რომ მინდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ხუთი ფოთოლი ჰქონდა სულ რომ მოვიტანე პატარები და ნახე რა დაყარლობა. დან ესე თუ გაგვიშდებოდი ყვავილებზე 1-10 წლის წირო ვინმე ესე თქვა, ვერ ახალ ბეთქი ეტყოდი. გოშინ უნდა შევინდო და შემეცვალა. გოშინი გოგოები რო გავაცილე. სოფო ფატი და მარიამ დაახლოებით 9:30 საათში მოვიდა ლაშას დეიდა. და ვიყავა დავლიეთ რაღაცა ვიჭურავეთ ჭუკჭუკეთ და გამოვიწერეთ ტემუდან რაღაცეები, ანუ ლიენასაც გამოვაწერე და პარათი როგორ მიება და რაღაცა და ეს გავაკეთებინე და მიუთითეთ სოფელი ეს. დრო თუ რაღაცაა და მოვლენ მე უნდა გავიდე დავხვდე. ჩემი აღას კაფაში გაურ. ჩემი შეგვეთები. ხო და ლიანას ის მე მოდი მეთქვა ესა გადავაკეთებ ჩემ მისამართს. ანუ მისამართი გადამიკეთა.
მაგრამ იმ შეკვეთებზე ვერ არ გადავიკეთე, ის იქ უნდა მივიდეს ყველავარი, ანუ ოთხივე შეკვეთა იქ უნდა მივიდეს. როგორც კი ყველა შეკვეთა ჩამორჩება და ჩამბარდება, მე უნდა გადავაკეთო სოფლის მინიტორო, დავწერო გარდაბანი, მარკოფი, საფოსტო ინდექსი და პლუს სამოდმოყოფოსთან რა მოიტანენ გავხედავ აქ. ხო და მასე უნდა გავაკეთო, უნდა შევცვალო ყველა ვარიანტი, თუ ძალიან ბევრ მოთქორო სოფელში ელოდებიან და სოფელში მოიტანენ. გამაციეს, თვითონ საწოლებში იწვლებ, მე ტახტზე ვეგდე. ეგ მე უტუნება. წადი ახლა ქედან, ჩქარა. ეს ზაღლი ვინ არის? რა საშინელი შეხედულობა აქვს თვალებზე. აი ეს იქ და შავი კანტი აქვს. აი ეს მულტფილმი როა სიმბა, ბოროტი გლომი როა, ხო იცით? აი ეგ მაგას ყავს. შავი. წადი ახლა ქედან, ჩქარა. ეხა ჩავწერ მეთქი ვიდეოს, ვლოგს. დროისა, მე კაცმარიცის დღეს მოახერხებ თუ არა საერთოდ. ბარბარე მიდის ის პოინტში. ეპატიჟება სამ გოგოს, ვისთანაც ძირითადად არის, ანუ კარგია რომ საშუალება ქონდეს ადამიანს, რომ აი ეს ტყვაზე კლაში ვინ გოგოებიც არიან, ყველას დაუძახეთ დიდი სიამოვნე. მაგრამ საკმაოდ დიდი რაოდენობა, ამიტომ ისევ ეგრე წოდებული სადაქალო, აი ესეთები რო არიან, მოდიან, რა ვიცი, დაბადებიდან. მოკლედ ოთხეული მიდის ის პოინტში. ეპატიჟება ბარბარე, გუშინ პაპამაც დააფინანსა. ბარბარე ამბობდა რომ გოგოებმა ესე მითხოს რომ ჩვენც უნდა წამოვიღოთ ფულიო და არა მე ვთქვი თუ ეხა წამოიღებენ და თვითონ რასაც უნდა იმას იყიდიან იქ მაღაზიაში რაღაცა ხო, მაგრამ აი შენ რაზეც დაპატიჟებ იქ გასართობში უნდა ჩავიდნენ ატრაქციონებზე, პლუს შეჭამენ ის ნაყინთ რაღაცა, იხდი შენ დაპატიჟება მაგაზე, შენ უნდა გადაიხდი. ოდა მეტე გუთხარიო რომ ყარფია წავიღოთო, ნერვიულობდა რომ ყველა მოისალო. არა, როცა შეპატიჟები შენ, იხდი შენ. არა, ესეც ხო არის, აი მაგალითად დაბადების დღეებზე რომ ვიდიან ხოლმე დიდები უკვე მაგნოლიაში. ა რაღაცაც უნდა გითხრათ, მოიცა გავახსენე. ჩვენ წყოფილვართ, აი მაგალითად მივდივართ ვინმეს დაბადების დღეს, ხო უნდა უყიდო მაგალითად საჩუქარია. არა, არ ვყიდულობ, ან ვიმხრივ რო ვიხდი ყველა იქი თავისას და იმ იუბილეს აღვნიშნავთ ხოლმე იქ. ეგ კაი ტრადიცია ძაან. ჯერ არ ალბათ შენ შეხვიდე? ხო, არა, ჯერ არ მოუშვა წყალი რო ისა უნდა ჩაწმინდავდეს რა. აი ვედრიდან ამოიღე და იმით ისაქენი. დაგივარდა. ანუ ვედრაში ხო ჩადგა ეხა წყალი. მაგი დაიბანე რომ ისა ბაკი უნდა ჩაწმინდავდეს ჯერ რა. სახმარი წყალს ვიღებ. მატორი არ ჩან. აბა. ჩვენს პატარობისას მატორი რო არ ახოდა დაუბანელები დავდიოდით. ხო და მასე. თქვენ ვარ გაწყდეს და ეგ ისეთ ადგილს სამი ცალი იყო, ეგ ერთო კიდე ვერ აღპოულო. აი გდადი აი ბარაკის ხის უკან. უკვე დროა? ხო, მოი რა სიცმე ბოლო. ვერ დაელოდები მას, ბაკი არის ნახევრამდე, კიდე ნახევარი უნდა აი. არ გაიჭედება ის. წყალი არის ვედრაში. რა სიცმე რა თქვი? ჩავჯეს უწარმალი კასტა ზეიდან. ხო, იმათაც ისე კომფორტულად ჩაიცვენ.
გუში გამოიპრანჭა თეთრები. კარგად კი ეცვა, მარა ატრაქციონებზე უნდა წავიდნენ, აი თეთრს როგორც მოიტანს და ამიტომ ფოტას თეთრი არ ჩაიცვა. ხო, ფოტას არ ჩაიცვა თეთრი. წადი, მიდი, წადი, რომ ნორმალურად, თმაც რომ ნორმალურად გაიკეთე, რომ გაიშლი ხოლმე იმას ავი. ცოცხიან დედაბერი. წადი, მიდი. ხა? ნუ დუდუნებ რა, არ წამოგიხტე ახლა. ხო, რაღაცა უნდა მიხვე, დავაწყო. აი იმაგი ტვალი იყოს ვიღაცა შემოეხეტება ხოლმე ვიდეოში. თუ მეკიც არკევ თქვა. მეორეს ჩვიტო. იმიტომ რომ ძალიან ბევრი იმის მერე ახლები ხარ და საერთოდ ვერ გაიგებთ აზრს რა ტოტარეკეს ხო და ვერებზე ცალკე ვიტყვი. რაც ესეთი ჟესტი დასაფასებელია ამათ მხრიდან. ხო და ნუ ცალკე მე მეორე ვიდეოში ვიტყვი მაგას. ხო, ეხა ვიტყვი, რომ დღეს ხო არის პირველი. ვაიმე. მეორე თვის პირველ რიცხვში მითხარით. გამახსენეთ. ორო, ორო, მოდი აბა სასწორი გვანახეო. ან კამეჩო, კამეჩო ჯობიაჩი. გუში ყველამ დაიძინა აბდექი და კაი გემრიელად ჭამე ბოლო ჯერ პური. პური რა არა, კბილეული აი. რო არ გინდა დაუაზროთ რომ ჭამა აი ეგ დამემართა. და ჩემ თავს ვთხარ ჯანდაბას ხვალი და პირველია და ვიწყებთ. არა ვიწყებ. ვიწყებ. მაშინ ხო გთქვი ესე და გავაკეთე და ძალიან მინიმალური მეკალდა იმ კილოგრამამდე, რაც მინდოდა. და ჩემ თავს უთხარი, არა, ეს ხო გაიაბაზაცა. აუვარდი. მოტივაციას იცი როგორი ხალხი მადლებ ხოლმე, TikTok-ზე რო შევდივარ და არა, იმ ოპერაციებს არ ვაგობ, რას ესახება. კუჭის ოპერაციებია, მაგაზი არ ვაფ, აი სწორი კუებით კი არა, აი ხო რა? და არის ამის ფერია ეს ხალი. ეგ ჩალექილია უკვე, ბარბარე რა გაოცებული ხარ. ხო და აი როცა ქშია, მაშინ რო ჭავ, აი ეს ხალხი ამ ხალხმა რო თავი შედეგი დადო. მეცირში ბეშილია ხოლმე, ღოდ მართლა. არა, დედას გეფცები, აი რომ მოიმატებ ადამიანი რაღაცა და ეხა ერთი გოგო არის, სახელი არ მახსოვს. მინუს 80 რაღაცა დაგდო, ღონდ არა, კუჭის ოპერაციით არა, მართლა ვიცი რო არა და ხა მინუს 80 ისეთი არ არის, რომ შენ კანი აღიდგინო, ხო? და რა თქმა უნდა, კანის 4 ოპერაცია დამჭირდაო. ამ რომ მოიცილა ეს ზედმეტი ის და სანამ გავიწელები იქამდე, რომ კანის მოჭრა დამჭირდება. მე კაც არავის მოვაჭრის. მაგის ფულს არ მოიდარ მომცეთ და. შე კაი ადამიანო, კუჭი შეგვევით არ არის? ჰა? ხო და დღეს ეგ დავიწყე. ეხა ნახე ყავა უნდა დავლიო დღეში ერთხელ. ჩემ თავს პირობა მივეცი, ამიტომ სიამოვნებით ვსო თქვენთან ერთად. არ გავიხადო ეხა ჩუსტი. ვერ შეასრულებო. აი ესეთი ბუღმიანი ხალხის ჯიბზე გავაკეთო ზუსტად. მობილარი როათ ისე. და ამ გოგომა თქვა რომ ტკბილი ამოიღენ, შეუხერო შენა. შეუხერო და მე კიდე კაი წუხელ არ ამხედავ და თან იცი რა სიტუაცია. ჭამე, ჭამე აი 10 აი შესა საათი და ავისჩიო. ოღონდ მართლა უნდა ავისჩიო. დღეში ორჯერ უნდა ჭამო საჭმელი. აი ავისჩიო დაახლოებით. რომელია ხა?
ვასწრენ. ათი ხდება. დაახლოებით 11-ისთვის შევჭამ საჭმელს და მე შევჭამ რა ვიცი, წამზე 4-ზე. ოღონდ და ესე რომ არ მშიოდი და დავამთავრებ მან. ძალიან ადვილი გასაკეთებელია, როცა мотиваცია გაქვს და როცა უკვე შედეგს ნახულობ. ეგე მომივიდა წინაზე მასე. 72-დან ჩამოვედი 67-მდე რამის. ახლო და ძალი 1-3-4 კილომეტრია და აღარ გავაგრძელე. ეს გაკეთდა სამკვირაში. არანაირი დიეტით ჭამდი ყველაფერს, უბრალოდ აი აღარ მინდა, всё მორჩა. რატო აძნელი აი ეს ნებისყოფა? ვენ გულ გამიხეთ, რატო არის ძნელი? მოდი ძიმო გოგო, აი ძიმი. შორე ნახე მე მოვიდა, შორე. ნახე ჩემი შოქალა მოვიდა. აი მე როგორ უყვარს. ამასაც რო უყვარს და ამასაც ძიმი მამა გოგო, ძიმი და ქატული გოგო ვინა? ხო შემოლამ. ხო და თან მაშინ პირობა თქვენთან დავდე და გაფუჭების პირობის უფლება არ მქონდა, იმიტომ რომ მაწყო არა გამოჩნდა. ეხლა პირველი ხოა დღეს. მეორე თვის პირველში სასწორის ის დადეთქო. ეხლა ვარ 72 კილო. განა ის რომ ჰა არა მე არ მომწონს, მე მაქვს დისკომფორტი და მე მაქვს კომპლექსი უკვე. მართლა ოღონდ. რაი გუქელო და დავაკავი თავი. ხო და არ მინდა. ჩემი წონა არის ეხა ვფიქრობ. 62, 63. ჰა, კაი, 4 იყოს ჯანდაბას. ან 10 კილომდე, 8 კილო მინდა რომ დავიკო. და ვიცი რომ იდეალურად ვიქნები და ეს უნდა გავაკეთოთ ან ვარჯიშების სიტუაციაში, იმიტომ რომ მაშინ ნინასთან რომ ვშავდი ხოლმე ტორტებში. დაიწყო დიეტა ნინომ და თან ვარჯიში. და მახსოვს რომ უნდა გაგასწრო და დიდი არის ოჩემი, ალბათ 8 კილოთი მძიმე იყო და დაახლოებით 1 კილოში, 1 კვირაში რომ ნახე შედეგი ნინოს ამ ვარჯიში და იმით რომ აი მაგალითად მე ვიყავი აი რა წონას ვებძოდი მაშინ. ვიყავი 66 ალბათ. ეხა ჯერ მინდა რომ მანდამდე ჩამოვიდე. და მეც კი რო გახდა 69, აი 3 კილო გაკლე და მეწევა, ამა როგორია და მეც დავიწყე ვარჯიში. ყოველ მეორე დღეს დავდგებოდი თხოლმე რომ ჩავდიოდი სასწორზე და ყოველთვის მეც წამოვედი ქვემოთ. და 60 რამ სადამდე ჩამოვედი? 4-მდე ჩამოვედი რა, მე მგონი. 4-მდე თუ 3-მდე და ისიც გაჩერდა და მეც რო დავხედი რომ ეჰ, მადა და ის всё. ისევ ჰა, იყავდა და ის მე წამოვედი. ანუ მარტო ყვებარო რაღაცა არა, იმიტომ რომ სხეულიც უნდა მოიყონო ცოტა ეს. ამიტომ ვარჯიშსაც ვიწყებ, როგორც შევძლებ, სადაც შევძლებ, რა წამსაც შევძლებ და რა მოგეშეხა რომ საჭმა შეჭა მე არა ხო? ყველაზე სასიამოვნო იყო ხოლმე და სიამოვნებ და ძილის წინ ვარჯიში. ძალიან მაგრათა. ქონდა სახტუნაო. აი, კარგი სახტუნაო მქონდა. რომ მოყვებოდა აი ჰაერს რო ჭრის აი ეგეთი სახტუნაო და ვერ აპოულობ მაგას. მაგრამ ეგეც ძალიან მაგარი იყო. ამიტომ ტემოდან გამომიწერე სახტუნაო. ჯერა ჩავურსულა მაგრამ. აი. დამეწევა რა ოდესმე. ამასაც გეტყვით და წავალი. მისამართზე ვამბობდი წეღან ტემუს აპლიკაციისა, რომ მეთქი ცუდად ემთხვევა ეს 5 დღე თურქეთ. შეიძლება არ ჩამოვიდეს, მაგრამ დიდი შანსია რომ ჩამოვიდეს. უკვე მაგ დროს, იმიტომ რომ მაქსიმუმ 13-მდე აქვს ყველა ჩამოსვლას ვადა. 15-მდე. და ჩვენ ჩამოდივართ 10-ში ვოდივართ 11-ში ახქნები და დიდი შანსია რომ ზუსტად ამ პერიოდში მოვიდეს. ეხლა ნახეთ რა ვიფიქრეი, რადგან მისამართი არ შემოწმევინა. კაი, სანამ თურქეთის საზღვარს გადავკვეთავ და მაშინ დამირეკო, გადმოვრეკავ და დახვდები. ისიც არ ვიცი, შეიძლება უბრალოდ გააღონ კარები და მიიტანონ ბინაში. ეგეთ არ ვიცი.
და იქ რო ვიყო როგორ დამირეკავენ იქ ხოქსელი ითიშება. ეხლა ერთი რაღაცა ფაშოს კომენტარში ეწერა და კი ვიფიქრე მაშინ რომ რაღაცა არ ამეთ, მაგრამ სხვა გზა არ არის. იმიტომ რომ მეგონა რომ აქამდე მოიტანდი. ეხლა მე უნდა წავიდე ბაზრობაზე, ეხ დღეს არა კაცო, იონე უნდა წავიყვანო რომ ბოტასები ვუყიდო და მეც მინდა რომ კროქსები ვიყიდო. რო ელემენტარულ მგზავრობისას მეცვას. და ოთახის ჯუსტები არ მაქვს რა, ესე ზაფხულისა თორე ზამთრისა ახლები მაქვს ორიც. აი ესეთი რაღაცები მინდა ვიყიდო და უნდა ავდგე და ვიყიდო ერთი ნომერი. ნებისმიერ ჯეოსელი უფრო რა ვიტი დაპტობა ჯეოსელზე ვარა ესე და ჩავდებს ჩემ ტელეფონში და ამ ნომერს დავტოვებ ლაშას ან ბარბარეს. უფრო ალბათ ლაშას. ან თამონას. ო, ყველაზე კაი ვარიანტი თამოა. ჩემი მაძლის თორე, მაგრამ როგორ ჩაუტარდი მე დღეს აქ. ნუ ლაშას კაი. და დარეკავენ და ლაშა უპასუხებს და თამოს აქ ის კოდი უკვე და თუ რაღაცა ლაშა გადაურეკა. მაგრამ ეხლა ის ლაშა საიფონი არ კარტიაკია. ნუ ერთ სიტყვით, აი ამ ნომერს, რომელი ნომერიც ჩემ 14 წლიდან მაქვს. აი სხვა ნომერს ცოცხალთავთ, მიუხედავთ იმისა, რომ კარტიანია ტელეფონი არ ყიდულო. იმიტომ რომ რა თქმა, ეს ნომერი და ვცხოვ. მაგრამ ეხლა უნდა ვიყიდო და რატომ მინდა ეხლა მე ნომერი, რომ ის გზა ინტერნეტი მქონდეს ჩართული. აი რა გავაკეთო, ახლა რაღაც მომენტში ხო გჭირდება რა, სანამ სტამბულამდე მიხვალ. ვლოგს მაინც დავდებ და რაღაცაში მაინც გავერთობი და იოანეც ხო მაგის გამო თო ეს უდავტოვები და არ მინდა ახალი. ჯანდაბას ვიყიდი, ბაზრობაზე იყიდება და ვიყიდი ჯეოსელის კარტას და ეგ ყველაზე კაი გამოსავალია მე მგონი რომ თუ რაღაცა და მოიტანე შეკვეთას. დახვდნენ საქართველოში მყოფი ხალხი. და რა თქმა უნდა უთქვენოთ არ გავხსნი. იმედია უჩებოთ არ გახსნია თორე. უჩებს არ ჩავოდო. მე გეფცები უთქვენოთ არ გავხსნი. ესეც ესე, ყავა დავლია თუ არა თქვენთან ერთად. წავედი ხა მომავალ ვიდეომდე დაგეფშვიდობები. დროებით.